ვიწყებთ საუბარს მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც პირდაპირ გაგებით პოლიტიკა არ არის, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფეროს განათლების და არა მარტო განათლების პოლიტიკაში არსებულ მდგომარეობას ასახავს. ამ მხრივ მცირე ინფორმაცია, სანამ უკვე სტუმრებს მიცემ შესაძლებლობას შეაფასონ ეს მოსალოდნელი განაცხადება. კივი მიქანაძემ, რომელიც განათლების მინისტრი გახლავთ ამ რეჟიმის, კომიტეტის წევრებს პარლამენტში გააცნო სტატისტიკური ინფორმაცია სულ რამდენიმე დღის წინ, რომელიც შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სამინისტროს კვლევას ეყრდნობა, საიდანაც ირკვევა, რომ თურმე ეთნიკურად არაქართულ მოსახლეობის ახალგაზრდობაში 93%-მა კარგ დონეზე იცის ქართული. რა თქმა უნდა, სამუშაო კიდევ საკმაოდ ბევრი გვაქვს, ამბობს მიქანაძე და ამ კუთხით ეს სამუშაო გაიზრდება, არანაირად არ შენელდება, რა თქმა უნდა, ასეთი მონაცემები мотивაციას გვიზრდის და მე ვფიქრობ, რომ თუ ეს პროცესი ამოცემულობებით გაგრძელდა, რამდენიმე წელიწადში ჩვენ საერთოდ უარი უნდა ვთქვათ 1+4 სისტემაზე. იმიტომ რომ გარკვეულწილად არასწორიც არის, რომ რაღაც არათანაბარ მდგომარეობაში ვამყოფებ ჩვენს თანამოქალაქეებს, ამიტომ შესაბამისად ჩვენს მოცემულობები, რაც ახლა გვაქვს, აი ამ სტატისტიკური ანალიზის საფუძველზე თავისუფლად გვაძლევს იმის ხედვას, რომ ალბათ ჩვენ ახლო მომავალში უნდა ვიფიქროთ 1+4 სისტემის გაუქმებაზე. იმიტომ რომ ქართული ენის ცოდნა საკმაოდ მაღალ დონეზე იქნება ყველა თანამოქალაქეს შორის, რაც რა თქმა უნდა უკვე იძლევა იმ შესაძლებლობას, რომ ჩვენ სისტემა გამოვაქვთ. მოკლედ, ეს არის მიქანაძის სიტყვები, ციტატა მოგიყვანეთ ახლა ჩვენ, ისე მე და არა მარტო ამ თემაზე, მაგრამ ძირითადად ამაზე სასაუბრო თავისუფლების მოედან რეზო აფხაზავა, კოალიცია ცვლილებებისათვის ოქტაი კაზუმოვი, მაგრამ პირველ რიგში თქვენ ხართ მაინც როგორც განათლების სფეროს ექსპერტები, მცოდნეები და პირველ დავამკვიდროთ ეს, რომ კონკრეტული პროფესიის პროფესიონალები უნდა იყვნენ პოლიტიკაში და არა მხოლოდ პოლიტიკოსები, ასე ყველანაირი ბექგრაუნდი. ექსპერტი რეზოა, მე უფრო თემს წარმოადგენ ამ როგორც თემის წარმომადგენელმა ოქტაი, მინდა გთხოვო, ბევრმა შეიძლება არც იცის რა არის 1+4. მიუხედავად ამისა, რომ არაერთი რეპორტაჟი მეგვიწვია ამისთვის, დროებაშიც ფორმულაზე ზოგადად რა პროგრამა არის ეს, რა შედეგი მოიტანა და რის გაუქმებას აპირებს განათლების სამინისტრო, ამაზე გითხრა ორი სიტყვა და ღმერთმა ქნას, რომ 93%-ს ეთნიკურ უმცირესობებში ქართული კარგად, მაგრამ მე ჩემი გამოცდილები და შემიძლია ვთქვა, რომ ეს ძალიან შორს დგას სინამდვილისგან და რაში ჭირდებათ ამ სტატისტიკით ესე მანიპულირება. თავიდან რო ვთქვათ, რომ როდესაც ეს ინიციატივა შემოვიდა, მანამდე იყო სხვადასხვა პროგრამები, მაგალითად წინა ხელისუფლების დროს, როდესაც მასწავლებლები მიივლინებოდნენ ხოლმე ესე იგი რეგიონებში და ადგილზე ასწავლიდნენ ქართულს, თუმცა იმ პროგრამამ ისე ვერ შეუწყო ხელი ქართული ენის ცოდნას და სწავლას, ამიტომაც შემდგომში შემუშავდა და დიდი მადლობა აქედან ამის მესვეურებს, ვინც ეს იდეა საერთოდ წარადგინა და ვინც მიიღო და ასე შემდეგ. 1+4 პროგრამა რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოში მცხოვრებ ეთნიკურ უმცირესობებს და ასე ვთქვათ აზერბაიჯანულ, სომხურ, რუსულ ენოვან, აფხაზურ და ოსურ ენოვან სკოლა დამთავრებულებს, თუმცა სამწუხაროდ აფხაზები და სამაჩაბლოს მკვიდრნი ეთნიკური, ესე იგი მოსახლეობა არ იღებდა მასში მონაწილეობას, შეეძლოთ საკუთარ მშობლიურ ენაზე ჩაებარებინათ ერთი გამოცდა უნარების, მოხვედრილი იყვნენ, ესე იგი ამა თუ იმ უნივერსიტეტის კონკრეტული გამო, რადგან ვერ შედიოდნენ კონკურენციაში ეროვნულ გამოცდებზე, ჩააბარებდნენ თავის ენაზე და ერთი წელი ემზადებოდნენ, ესე იგი ქართულ ენაში, შემდგომ აგრძელებდნენ უკვე პირველი კურსიდან სწავლას ბაკალავრიატის საფეხურზე, ხო? ამან, რა თქმა უნდა, ეს იყო ერთი გარღვევა, თავიდან შორის, ესე იგი სახელმწიფომ 100 ხელისუფლების დროს წინა ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, 100, ესე იგი დასახალისებლად უფასო ადგილი დაუშვა კვოტა, მაგრამ შემდგომში, ესე იგი ეს კვოტა იმდენად გაიზარდა, უფრო სწორად მსურველთა რაოდენობა იმდენად გაიზარდა და განსაკუთრებით გოგონებში, რომ არა თუ ივსებოდა ეს 100 ადგილი, არამედ კიდევ რჩებოდა და ამაში სამწუხაროდ ჩვენ ყოველთვის ვთითებდით იმას, რომ კონკურსი გაჩნდა და ყველას არ შეეძლო, ესე იგი ამისი გადახდა, შესაბამისად აქ ჩაერთო მეზობელი სახელმწიფოს, ვთქვათ აზერბაიჯანული თემის შემთხვევაში სახელმწიფო კომპანია, რომელმაც აიღო თავის თავზე სოკარსტიფიკოს გულისხმობ დაეფინანსებინა ეს, რაც თავისთავად ნონსენსია, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო აცხადებს, რომ მე ესე იგი
ერთ-ერთი პრიორიტეტია სახელმწიფო ენის სწავლება და სახელმწიფო ენის სწავლებაში ფულს ახდევინებს თავის მოქალაქეს. ეშლებათ ხოლმე ზოგჯერ მაგალითად ტროლბოტობა თუ საქმეში, ესე იგი ჩაუხედავი ხალხი ამბობს, აი მაგალითად მე იტალიაში წავედი, ენა რო არ ვისწავლო, სამსახურს ვერ ვიშოვი და ასე შემდეგ. ემიგრანტებთან ათანაბრებენ საქართველოს მოქალაქეებს, რაც არ არის სწორი და უნდა ვიცოდეთ, რომ სისტემური ხარვეზის გამო იყო ის, რომ ესე იგი სახელმწიფო ამ დღემდე და მანამდეც ვერ ახერხებდა ქართული ენის გავრცელებას კიდე საქართველოს რეგიონებში. უზარმაზარი სურვილისა, რა თქმა უნდა, და ამან შემოიტანა გარდატეხა, მე ვიტყოდი, ამ ბავშვებმა, რომლებმაც დაიწყეს მომზადება, შემდეგ ბაკალავრიატი დაამთავრეს, ზოგმა მაგისტრატურაც, დაბრუნდნენ თავიანთ თემებში, გახსნეს სათემო ესე იგი ორგანიზაციები, დიახ, ავტოფარეხებში და ასე შემდეგ და დაიწყეს აბიტურიენტების მომზადება და ზოგადად იმ ობიექტური თუ სუბიექტური პრობლემებისთვის მომზადება ამ ბავშვების, რომლებიც თბილისში გადმოსვლის და აქ ცხოვრების და სწავლის პერიოდში, ესე იგი, შეხვდებოდნენ, ასე ვთქვათ, შეეჯახებოდნენ ერთგვარად, ხო? და ამან მოქცა უზარმაზარი ფაქტი და შედეგი, იმიტომ რომ აბიტურიენტების სიმრავლე იყო. როდესაც და არის კიდევაც, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ქართულმა ოცნებამ ყველაფერი ჩაკლა, შეიძლება ითქვას და ეს პროგრამაც ინერციით მოდიოდა და მოდის დღემდე, უნდა ითქვას და ამისი შეჩერების, გაუქმების სურვილიც ჰქონდა, ძლივს გადაათქმევინეს ერთ-ერთ მინისტრს განათლების, მონჩხენკელი იყო მაშინ. როგორც ეს კვლავ განახდა ამაზე საუბარი. ახლა რატო განახლდა ეგეც ის არის, იმიტომ რომ ეს ბავშვები მე აქტივისტებად ჩამოყალიბდნენ და პრობლემებზე დაიწყეს აპელირება, ეს კი არ უნდა თქვა. ესე იგი, მაინც ისევ აი ამ მერკანტილურ მე სხვა შორის არ მგონია რომ მარტო ეგ ამბავი იყოს, მაგრამ რეზოს მინდა ჯერ მოусმინო, აი რა ხდება თქვენი აზრით რატომ გახდა აქტუალური საუბარი იმაზე, რაც მუშაობდა, დადებით შედეგებს იძლეოდა და საქართველოს მოსახლეობა რო გამოკითხო, მნიშვნელობა არ აქვს ქართველი იქნება თუ არა ქართველი, ყველა გეტყვის რომ სახელმწიფო ენის ცოდნა, ქართული ცოდნა ყველასთვის მნიშვნელოვანია, პრეტენზიებიც ისმის ოქროთი ახსენა გეგონება იმ ხალხს უნდა და არ უნდა არ სწავლობა პირიქით ამდენი წელია მე რამდენიმე სიუჟეტი გქონდა ჩვენ აზერბაიჯანელი დედები, ანუ ჩვენ სოფლებში მცხოვრები, როგორ იხვეწებიან ბაღების და ბაგაბაღების გახსნას და იმას, რომ ბავშვობიდან ქართული ნორმალურად ისწავლონ თავიანთ ენასთან ერთად ასე შემდეგ. ამდენი წელი და დეკადაა, რომ სახელმწიფო მინიმალურ დონეზეც კი ვერ მოახერხა ამის მხარდაჭერა და აგერძლის ერთი წარმატებული პროგრამა იყო. ამის გაუქმებაზეა ლაპარაკი. რატო რეზო როგორ ფიქრობ? ხო, აქ რამდენიმე მიზეზი შეიძლება გამოიყოს, იმიტომ რომ ზოგადად ეს პროგრამა იმთავითო იყო დაგეგმილი როგორც მილევადი პროგრამა, გარკვეულწილად მაკომპენსირებელი, რაც აღწერა კიდევაც აგერ ოქტაიმ იმისა, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებდა სათანადო დონეზე, ესე იგი, სახელმწიფო ენის სწავლებას იმ ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც ეს სახელმწიფო ენა არ იყო მშობლიური, ხო? ანუ ქართულს ვერ ასწავლიდნენ ეთნიკურად, მაგალითად სომხებს, აზერბაიჯანელებს და ასე შემდეგ. შემდეგ, როდესაც სხვა პარალელურად მრავალი პროგრამა მუშაობდა იმისთვის, რომ მხარდაჭერა აღმოეჩინა ამ სკოლებისთვის, რომ იქ ქართული ენა კარგად ხარისხიანად ყოფილიყო, 93%-ზე რო ლაპარაკობთ, მე მინდა დაგარწმუნო, რომ 93%-ზე საუბარი ვერ გვექნება იმ მოსახლეობაშიც კი, ვისთვისაც მშობლიურია ქართული ენა, იმათმაც არიციან 93%-მა არიცის სათანადო დონეზე ქართული, იმიტომ რომ ჩვენ კატასტროფული კვლევები გვაქვს, მაგალითად ეთნიკურად ქართულ მოსახლეობაში, მაგალითად წაკითხულიდან გააზრების პრობლემა როგორია და ასე შემდეგ. ანუ ქართული ენის თვითონ მშობლიური ვისთვისაც არის, იმათთვის იქაც ვერ ვახცევთ, მაგრამ რაოდენობას კი არა, კატასტროფულ მდგომარეობაში ვიმყოფებით. ეხლა ამ შემთხვევაში ხო, მაშინ, როდესაც ბევრი მხარდამჭერი პროგრამა იყო, მაშინაც კი არ გააუქმეს წინა ხელისუფლების დროს, იმიტომ რომ ჩაითვალა, რომ ეს არ არის ჯერ საკმარისად მიღწეული, იმიტომ რომ რაღაცა ისინი რაღაც გარკვეული ბეიზლაინები იყო, რომელზედაც უნდა ფიქრობ გავაჩი ხო, რაღაც დათქმული დრო დედლაინები იყო, რომ თქვენს რომ ეს მე კიდე გააგრძელეს, იმიტომ რომ ობიექტურად მართლა კი იყო გაუმჯობესება, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი. ეხლა საუბარი ამაზე არის აბსოლუტურად გაუგებარი, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად არის ერთი რომ ეს არის უცოდინრობის ამბავი, იმიტომ რომ ასეთი რიცხვების რა ხარუხი არის აბსოლუტური პროფანაცია, ხო, რომ ეხლა ამას რასაც ადამიანები რო აპარაკობენ, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ხელისუფლების
ნაწილების წარმომადგენლები საერთოდ ნამყოფები არ არიან იმ ადგილებში, სადაც მჭიდროდ არიან დასახლებული ეთნიკურად არაქართველი საქართველოს მოქალაქეები, ხო? ეს ამას ნიშნავს იმას, რომ განათლებაში საერთოდ წარმოდგენა არ აქვს, რა ხდება, რა პროცესები მიდის, ვირა იცის და ასე შემდეგ. და მესამე ის, რომ ეს კვლევასთან დაკავშირებითაც ეხლა არა მარტო განათლების სფეროში, და ზოგადად კვლევაზე წარმოდგენა არ აქვს, ხა ასეთ რამეს ვლაპარაკობენ. მაგრამ მეორე საკითხი ისაა, რომ საერთოდ ამას საერთოდ როგორ გაახსენდათ ეს არ მესმის რა, იმიტომ რომ იქ უამრავი სხვა პროგრამა არის განათლების სფეროში, რომელიც საერთოდ წარმოდგენა არ აქვს მინისტრებს და კომიტეტის თავმჯდომარეებს და განათლების კომიტეტის წევრებს. საერთოდ ესე იგი ესე შეხება არ ქონიათ ამ პროგრამათა სახელწოდებებიც არ იციან და უცებ რატომღაც ეს 1+4 გაახსენათ. რა თქმა უნდა, ოქტაიმ რა თქვა ეს არის კი, იმიტომ რომ მათ უნდათ მორჩილი საზოგადოება ამ კონკრეტულ თემებში, რომ როგორც ყოველთვის რომ აყალბებდნენ არჩევნებს, ისევ გააგრძელონ გაყალბება და იქ ეხა ამ ბოლო არჩევნებზე მაგალითად ძალიან ბევრი აქტივისტი იყო, ხო? რომლებსაც ქონდათ საშუალება რომ ამ ეთნიკური უმცირესობებისთვის მათთვისმშობლიურ ენაზე ინფორმაცია მიეწოდებინათ, იქ რაღაცა ჩაეტანათ ის ამბები ქვეყანაში, რა ხდება, რომ ეს ადამიანები ფაქტიურად მოწყვეტილები არიან იმ საინფორმაციო სივრცეს და ძირითადად იქ ხო რეგიონებში ჩვენ ვიცით რომ ეს კრიტიკულად განწყობილი მედია ფაქტიურად ვერ მაუწყებლობს და იქ საერთოდ ქართულენოვანი მედიაც საერთოდ ხელმისაწვდომი არ არის და ჩვენ ვიცით რომ აი ამ წლების განმავლობაში ეს ინერცია იყო, რომ სახელისუფლებო ძალისათვის რაღაცნაირი ყამირი გარკვეული სათბური იყო ამ ელექტორალური ხმების მოპოვების ეს ეთნიკური უმცირესობები ჭიდროდ დასახლებული ხო ბეღელი კი ბატონო აი ხო რომ ესე იგი აქედან მოსავალი კარგი მოსდიოდათ რა ესე იგი და ამათ ეს უნდა და კიდევ ერთი რასაც ეს კიდევ გამოიწვევს ეს არის ფაქტიურად ჩვენი საზოგადოების ფრაგმენტაცია კვლავ ხო ჩვენ ვცდილობთ რომ ყველა საქართველოს მოქალაქე განურჩევლად ხო ეთნიკური წარმომავლობისა იყოს ინტეგრირებული ამ საზოგადოებაში და იყოს აქტიური წევრი ამ საზოგადოების ხო და ეს და ამისკენ გარკვეული ნაბიჯები იდგმებოდა ხო და ეს თავარი არის რომ ენა იცოდე ხო რომ კომუნიკაციაში შეხვიდე ინფორმაცია მიიღო გაავრცელოს ინფორმაციაში ამის მოსპობა ნიშნავს იმას, რომ კიდევ ისევ დეზინტეგრაცია მოხდება და ამ ადამიანების ისევ მარგინალიზაცია მოხდება, იმიტომ რომ ეს არა მარტო პოლიტიკურ საკითხში აისახება, არამედ ბიზნესში, რაღაც სამოქალაქო ურთიერთობებში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ადამიანებს მაგალითად ექიმთან სიარულის პრობლემა ჰქონდათ, იმიტომ რომ და თარჯიმანი ჭირდებოდათ და ასე შემდეგ წარმოიდგინეს და აი ამ პრობლემების წინაშე ვდგავარ. დღესაც ჭირდებათ. ხო, დღესაც ჭირდებათ, რა თქმა უნდა, მაგრამ პროგრამებზეც თომა ხო, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც უთარგმნიან, ისინი მაინც გაჩნდნენ. ადრე ესეც პრობლემა იყო. მაგალითად, ახალ ქალაქში იყო კატასტროფული პრობლემა იმ ხრივ, რომ ფაქტიურად გარდა მაგალითად სომხურისა ვერც ერთ ენაზე, ანუ კომუნიკაცია საერთოდ ვერ შედიოდი, ხო? ვერც რუსულად ცხადდება, ვერც ქართულად, ეს იყო მარტო სომხური, ხო? ეს გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, იქ ყოველთვის უფრო პრობლემა იყო, იმიტომ რომ ახლა მაგალითად მარნეულს უფრო მეტი კონტაქტი აქვს დედაქალაქთან, მათ უფრო სომხეთთან და ნუ ეს რაღაც გარკვეული ობიექტური პრობლემები ეს არსებობდა და ამას განსაზღვრავდა. ეს არის ეს არ ვიცი მე ეს რა ტიპის გადაწყვეტილება ეხა არ ვიცი საზოგადოება ჩვენ ისეთ გარემოში ცხოვრობს და ისეთ გადაწყვეტილებებს ვისმენთ ხო გიორგი რომ შეიძლება ეს ეხა ვიღაცისთვის იყოს ნუ აი რაღაც ნაკლებად სადარდებელი იმიტომ რომ ნუ საერთოდ ჩამოგვაშორეს ყველაფერს თუ კიდამე შეიძლებოდა მე რაღაც საშინელი რაღაც რეპრესიული კანონები მიიღეს და ამ გადაწყვეტილებებს ხო გვაჩვევენ ჩვენ და შემდეგ ამის ფონზე აი ესეთი ტიპის გადაწყვეტილებებზე შეიძლება საზოგადოების რეაქცია ისეთი არ იყოს. არადა ეს არის ერთ-ერთი უმკივნეულესი და ჩვენი ქვეყნისთვის, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც არის მრავალფეროვან ადამიანთა ერთობა, ასეთი ტიპის ქვეყნისთვის არის დამღუპველი, არის ძალიან დიდი საფრთხეების შემცველი ასევე, ხო, მე მჯერა რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც აი ხო არ არიან მაგალითად ეთნიკურად ქართველები, არიან განწყობილები, პატრიოტები, მე ბევრ ახალგაზრდა შეხვედრივარ, რომლებიც ამბობენ რომ ისინი ქართულ უჭირს, ქართულად ლაპარაკი, მაგრამ ქართველობას, საქართველოს ქართველობაში ამ შემთხვევაში ჩვენ ეთნიკურ კუთვნილებას არ ვაინჭებთ, არამედ მოქალაქეობაზე ლაპარაკი, ისინი თავის სამშობლოს უწოდებდნენ საქართველოს.
ამაშია საქმე და აი ამის მოსპობა უნდათ. ეს არის კატასტროფა, ხო და მე მჯერა იმისი რომ ამ ადამიანების გულებში და ცნობიერებაში ეს არ წაიშლება, მაგრამ ეს გარკვეული დროის განმავლობაში გამოიწვევს რომ შემდეგი თაობები გაუცხოდებიან ამ ქვეყნის. ოქტაის მინდა დამატებითი არგუმენტების მოყვანის საშუალებაც მოგცეთ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ენა, ხო? აი ეს ჩაკეტილი საზოგადოებები, მათ შორის კულტურული გაუცხოების წინაპირობებს ქმნიან და ქმნის. მათ შორის ახლა აი უბედური შემთხვევა რომ კიდევ ერთხელ მინდა ამ აზერბაიჯანული ოჯახს სამწუხაროდ გამოთქვა, ხო? მაგრამ ამან კიდევ ერთხელ დაგვანახა, ხო? არ ვიცით მოტივები და ასე შემდეგ, მაგრამ მათ შორის აი არასწლოვანთა შორის ქორწინებების თემა, პატარა გოგოების თემა უკვე მე რამდენი შემთხვევა და ეს უბედურებები რასტრიალებს და ვიღაც გონიას რომ რაღაცა იმ ჩაკეტილი საზოგადოების თემა საქმეა და ასე შემდეგ ჩვენ არდა ეს ჩვენ საერთო ეროვნული ტრაგედია არის და რატო დავიწყე ამ თემაზე ლაპარაკი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა მათ შორის ამ ახალგაზრდების ამ პროგრამაში მონაწილეობას ჩემი აზრით მოქონდა მათ შორის კულტურული დაახლოების რაღაც სოციალური განსხვავებების ეხიდებოდა აი ამაზე მინდა რომ ილაპარაკო ამ პროგრამას კიდე ახლა წარმოიდგინეთ თქვათ ჩამოდიხარ რეგიონიდან ესე იგი თბილისში აქიჩენ ნაცნობებს მეგობრები ყავს თანაკურსელები რჩები თბილისში მუშაობ თანამშრომლები ყავს და ხედავ თბილისურ ცხოვრებას ეცნობი ასე ვთქვათ თეატრს კინოს რომელიც არ გაქვს შენ ადგილზე და ჩადიხარ და უყვები ამას ხო ადგილზე ყველას მეგობრებს ადგილზე და ამით აინტერესებ და მასში აღვიძებს სურვილს იმისას რომ მანაც ესე იგი ჩააბაროს ისწავლოს და ნახოს ეს მრავალფეროვნება და ეს გულისხმობდა არამხოლოდ ენის ცოდნას არამედ გაჯერებას ვთქვათ საქართველოში არსებული კულტურით და ასე შემდეგ ახლა ეთნიკური ქართველი მათი მეგობრები რომლებიც ეცნობოდნენ მის მეშვეობით კითხვებს სვამდნენ და ეს აჩენს ესე იგი ურთიერთგაცვლას ამ ყველაფრისა და მეტნდობას ერთმანეთში რა თქმა უნდა ჩვენ სამწუხაროდ ამ იმპერიებმა და განსაკუთრებით რუსულმა რუსეთისამ რაღაცა ისეთი ჩაგვიკოდა თუ შეიძლება ითქვას ის რომ ესე იგი ერთმანეთი არ უნდა ვიცოდეთ შეიძლება მეზობელი აი ასიმეტრიის იქით ცხოვრობდეს და მისი არც კულტურა უნდა იცოდე არც არაფერი არამედ სტერეოტიპულად უნდა უდგებოდე ამ ყველაფერს და ეს ყინული იყო გალღობილი და მოქალაქეთა შორის სოლიდარობის კულტურა ურთიერთდახმარების კულტურა ყალიბდებოდა და სწორედ ამის გათიშვა სწადიათ და მე პირველად გავის სიგრძეგანით შეიძლება ითქვას და ძალიან მეუცხოვა ის ამბავი როდესაც 2015 წლის 13 ივნისის ტრაგედიის დროს ესე იგი მთელი საქართველო დაიძრა იმისათვის რომ ამ ეკოლოგიური კატასტროფის შედეგები აელაგმოთ შეიძლება ითქვას რომ გაწმენდით სამუშაოებში იღებდნენ მონაწილეობას და გამოვიდნენ თქვენს არავისი დახმარება არ არის საჭირო ჩვენ თვითონ მივხედავთო ანუ ეს თვითონ ფაქტი იყო ურთიერთსოლიდარობის ურთიერთხელგაწვდილობის ძალიან მაღალი ლამაზი მშვენიერი რამ ფაქტი და სწორედ ეს ამით შეშინდნენ ფეხბურთმა გაგვაერთიანა ისევ შეშინდნენ ამით და დაიწყეს ისევ პოლიტიკურად და იდეოლოგიურად გათიშვა საქართველოს მოსახლეობისა ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია de facto ხელისუფლების მხრიდან იმისათვის რომ აი ეს დრიტა მოქალაქეებს შორის დაიშალოს და ყველამ ერთმანეთს რაღაც ან ზემოდან ვუყუროთ ან იჭვნეულად გადავხედოთ და მოქალაქეებს შორის ის რაღაცა ერთობა და სოლიდარობა არ უნდა გაჩნდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აზერბაიჯანულ თემში, სომხურ თემში გაჩნდნენ კრიტიკულად მოაზროვნე მოქალაქეები, რაც უფრთხობს ძილს de facto ხელისუფლებას და ქვეყნის საზიანოდ იღებს ასეთ გადაწყვეტილებებს. ის კვლევა სამინისტროსი, რომელიც ოდიოზური სამინისტროა თავისთავად, თუმცა არ ხდება ხოლმე ახლა ჩვენი ყურადღების ცენტრში არ არის, მაგრამ თავიდან ბოლომდე ეს ახვლედიანია მგონი მინისტრი და თავის მოადგილეებიანად არიან სრული კატასტროფა აღარ არის არ ვიცი ვინც არის მოკლედ და მათ ამ კვლევებს არ დაეჯერებათ და ხომ ვერ დავეხმდნობით ხო ეს ნიშნავს იმას რომ მელამ თავისი კუდი მოწმედ მოიყვანა არა და ასეთი არ არის კიდევ ერთი ის თემა ვითომ რომ თანაბასწორობა ირღვევა ეთნიკურ ქართველ სტუდენტებთან რომ იმათ უწევთ რამდენიმე გამოცდის ჩაბარება არადომინანტურ ეთნიკურ ჯგუფს მხოლოდ ერთი და ასე შემდეგ ეს ვითომ
მართლიანობას არღვევს, ესეც არ არის სწორი, იმიტომ რომ არსებობს ასე ვთქვათ გარკვეული პრიორიტეტები და ამ შემთხვევაში სახელმწიფოსთვის პრიორიტეტი არის სახელმწიფო ენის სწავლება და შესაბამისად სანამ ეს არ აღმოიფხვრება სრულად მართლა და მართლა, მანამდე ესე იგი პროგრამა ძალაში უნდა იყოს და მხოლოდ წლიდან წლამდე იხვეწებოდეს და ესე იგი ხარვეზები იქნეს აღმოფხრილი. სხვა დანარჩენი არის ყველაფერი თითიდან გამოწოვილი. რეზო მინდა ვისარგებლო ბოლოს ეს პრობლემები მე მაგრამ ცოტა უფრო შორს მიმავალი ეჭვებიც მაქვს საერთოდ ესეთი ინიციატივები საიდან შეიძლება ჩდებოდეს. ამ პლასტში ამ საკითხის განხილვის კატეგორიული წინააღმდეგი არის ოქტაი და ამიტომ ამ თემას დიდად არ შემოვიდა, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ეს უფრო უსაფრთხოებისა და გარედან არც თუ ისე მივიწყებული და შორს მიმავალი ჩვენი მტერი სახელმწიფოს გეგმებთან არის პირდაპირ კავშირში. თუმცა ეს რა თქმა უნდა მარტო უსაფრთხოების კონტექსტში არ უნდა განიხილებოდოს ჩვენი მხრიდან, რომ ან უშიშროების სახელმწიფო უშიშროების სამსახურის საფიქრანი თემა კი არ არის ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა. არამედ ეს არის სწორი განათლების პოლიტიკის თემა, ეს არის სწორი კულტურული პოლიტიკის, სწორი ეკონომიკური პოლიტიკის, სწორი სოციალური პოლიტიკის თემა, რომ თლიან ჩვენი საზოგადოების ინტეგრაციის პროცესი მიდიოდეს აქტიურად და ყალიბდებოდეთ თანამედროვე რუსულ დაცვაში გეთანხმებით, მაგრამ დანარჩენ იმაში რომ ვთქვა თუ ენა არის ის გამოწვევა იქნება ასე ვთქვა ეროვნული უსაფრთხოებისთვის, აქ შეიძლება შევიდეთ ასე ვთქვა ერთგვარ დისკუსიაში, ხო, იმიტომ რომ აგერ მთელი ქართული ოცნების პლეიადა ქართულენოვანია, მაგრამ საქართველოს ინტერესებს ღალატობს ერთ-ერთში ყოველდღე და ყოველწამიერად. ასე რომ ძლიერი არგუმენტი შეგვიძლია გამიჭირდება წინააღმდეგობის გაცემა ქართული გვარის მქონე ადამიანები რომ ტრომბენ დღეს ამ ქვეყანას ნამდვილად ვერ დააუბრალებთ რომელიმე ხო არც იქ სხვათა შორის ეხა უკრაინას თქვა რომ ქართველები მტრობენ ამ ქვეყანაზე ყველაზე მეტ ზიანს აყენებენ ესეც აი ამაზე მინდა ვისაუბრო და ამაზე კაპიტალიზაცია რუსეთის ამაზე კაპიტალიზაცია ასეთი ტიპის საკითხებზე არ არის ახალი არც ის რომ ქართველებზე მაგალითად გამყიდულ ქართველებზე მოახდინონ რაღაცა გაყრული ფოკუსირება ისინი გააქტიურონ და ასე შემდეგ მათ შორის ეთნიკური შუღლების გაღვივება ჩვენ ვიცით რომ საბჭოთა კავშირის დროიდან ხო იყო დოქტრინა რომ მაგალითად სვანეთში და სამეგრელოში გაეჩინათ რაღაცა სეპარატისტული ყერები ხო ესეთი ტიპის დოქტრინები მათ აქვს და ამუშავებენ ხო იმიტომ რომ ის ხალხი არიან იქ რუსეთში ხო რაღაცა ისეთი ტრანსფორმაცია არ მოხდარა ისინი არათუ სამართალ მემკვიდრეები არიან ხო საბჭოთა კავშირის არამედ იგივე ჰიმნია აქვთ იგივე სიმბოლიკა აქვთ იგივე ადამიანები არიან იგივე ღირებულებები აქვთ და შეიძლება ვთქვათ რომ ზოგ პოლიტბიუროს იმის რა ქვია ცეკას მდივანზე გაცილებით უარესი ახლა პრეზიდენტი ყავთ ხო გაცილებით უფრო რბილი ცეკას მდივანების ყავდათ თავის ისტორიით ხო ეს არ არის რა თქმა უნდა მოკლებული იმას რომ უბრალოდ შესაძლებელია ასეც ვიფიქროთ რომ ისინი ამას ცდილობდნენ მაგრამ ასევე უნდა ვიფიქროთ ისიც რასაც ამბობს ოქტაი რომ აქაც არ ისევე რომ სამეგრელოში სიტყვაზე ან სვანეთში ხა სეპარატიზმზე ლაპარაკი ნუ სიგიჟია უბრალოდ სასაცილოა იგივე არის აქაც იმიტომ რომ წლების განმავლობაში ამ ადამიანებს ძალიან სერიოზული პრობლემა ჰქონდათ მართლა ბოლო რაღაცა 2005 წლიდან იყო ძვრები და იქ ამოიქაჩა რაღაც თორე მანამდე ხო სუის იყო რა ქვია ხო ურთულესი მდგომარეობა იყო ენის ცოდნის მიმართულებით მაგრამ იქ ვერ ხედავდით ჩვენ ხო რამე ისეთ მოძრაობებს რომ საფრთხე შემოვიდა უბრალოდ აქ რაზე არის საუბარი რომ აქ რაღაცა გარკვეულმა სეგმენტმა ადამიანების თქვა რომ ჩვენ ვართ მთელი საქართველოს წარმომადგენლები სინამდვილეში არ არიან და ეს დასტურდება ხო ყველანაირი მტკიცებულებებით და ყველა დანარჩენის მარგინალიზება უნდათ ყველა ეხლა ის ადამიანი ეხლა ჩვენ ხო ვამბობთ ეხლა პროტესტზეც რო თქვათ რა რასაც ესე ლაპარაკობენ პროტესტზე რომ აი ეს ადამიანები რაღაც ერთი მუჭა ხალხი რანაირ ეს ერთი მუჭა თვითონ არიან ერთი მუჭა ხალხი და ნახევარი მუჭა ხალხის წარმომადგენლები და ეს ხალხი სიტყვაზე დღეს ვინც რუსთაველზე იდგას უქროდა ყოველდღიურად ამ გაგრძობად პროცესში არის ჩართული ეს ადამიანები არიან იმ ადამიანების წარმომადგენლები რომლებსაც სიტყვაზე არ შეუძლიათ ყოველდღიურად ან სხვანაირად შეუძლიათ ხო ამ პროტესტის გამოხატვა და სწორედ ეს არის
არის წარმომადგენლობის დემოკრატია, უბრალოდ ჩვენ ამის რაღაცა ქუჩაში გადატანა მოგვიხდა და ის ადამიანები, რომლებიც ქუჩაშია რო აპროტესტებთ ყოველდღიურად, გავხდით წარმომადგენლები იმ დიდი რაოდენობის და დიდი მასის ჩვენი საზოგადოების, რომელიც არის ამ მთავრობის მიმართ ძალიან ობიექტურად, ძალიან კრიტიკულად და ძალიან განწყობილი და ძალიან გაბრაზებული. ხო, იმიტომ რომ ეს ადამიანები წლების განმავლობაში სანამ ამ რუსულ კანონს შემოაბრუნებდნენ, აი ამ ყველაფერს აკეთებდნენ, ხო? ისინი საერთოდ სალაპარაკოთაც არ ხდებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ, თუნდაც გავიღოთ გაყალბებული არჩევნები და თვითონ ხო აღიარებენ იმ თავის პროცენტებს მაინც, რაც დაწერეს. იქაც ხო არის ოპოზიციური ამორჩეველი. აი იმას რატო არ ელაპარაკებიან? იმათ კითხვებს რატო არ სცემენ პასუხს? იმათ აქტუალურ საკითხებზე რატო არ მიდიან მათ წარმომადგენლებთან სადებატოდ? იმიტომ რომ ამათ არც რესურსი აქვს ამისი და არც სურვილი და არც დირექტივა აქვს შესაბამისი. იმიტომ რომ პირდაპირ დირექტივებით ხო ჩვენ რასაც ვუყურებთ, ხო ეს ადამიანები რაღაცა კონკრეტულ დავალებებს ასრულებენ და შემდეგ კრებიან. ზოგი წუხის გამოთქვამს ამასთან დაკავშირებით მე პოსტფაქტუმ ხო რომ იმიტომ რომ ეს არის კლასიკური საბჭოთა მოდელი ტირანიის მოდელი როდესაც აი როგორც მითოლოგიაში ხო აი კრონოსი თქავდა საკუთარ შვილებს აი ტირანიაც ესენი თქავს საკუთარ აი ამ ჭანჭიკებს რომლებსაც ასრულებინებს გარკვეულ საკითხებს და ჩვენ შემთხვევაში არა მხოლოდ ადამიანებს ჭამს ეს ავტორიტარიზმი ადამიანებს ჭამს ხო ეხლა ხედავთ რომ უცებ ისეკრებიან პრემიერ-მინისტრები და ისეთი თანამდებობის წარმომადგენლები რომ შეიძლება გაგიჟდი ადამიანი ხო რომ გამოდის ერთ დღეს და გეგმებზე გელაპარაკება და მეორე დღეს გეუბნება რომ ამოწურა თავის თავს ვეღარ ხედავს არც სხვა რა გაახსენდა რომ ხო მე გადაწყვეტილებას ამბობ მაგრამ გარდა იმისა რომ ასეთ ადამიანებს ყლაპავს ეს კრონოსი ხო ასევე ყლაპავს ინსტიტუციებს რომ ჩვენ რასაც უყურებთ ეს არის უპელი, იმიტომ რომ ეხლა ღარიბაშვილი იქნება თუ რავი კობახიძე თუ რაღაცა ამას რაღაცნაირად მოვინელებთ ჩვენ და ყველაფერი კარგია, მაგრამ ის რომ მაგალითად ადამიანებს გაუქრათ მაგალითად პატრულის მიმართ ნდობა ხო, რომელიც წარმოიდგინეთ რომ მე 90-იან წლებიდან მოყოლებული ეხლა პოლიციურ რეჟიმს ვაკვირდებოდი, რაც იყო რომ კლავდნენ მაშინ ცემაში და მე აი პატრულის გაჩენა იყო აი ძალიან ათელი წერტილი და ხალხს ნდობა გაუჩნდა და ვიღაცას ბორბლის გამოცვაში დაეხმარენ და რაღაც კვალიფ და ადამიანურად ხდება და ეხა აკეთებენ იმას რომ ამ ადამიანებს აძალებენ რომ ცრუჩვენებები მიცენ აძალებენ რომ აი ამ რაღაც დარბევებში და აი ამ იმ ვანდალებთან ერთად იმ რაღაც სადისტებთან ერთად ამ პროცესებში მიიღონ მონაწილეობა სასამართლოს მთლიანად დააკარგინეს რეპუტაცია რო გითხრათ რომ ახლა წინა ხელისუფლებამ ეს რეპუტაცია რამენაირად დიდად შეაწიათ ხელი მისაშენებას არა მაგრამ ამათთან საბოლოოდ გაანადგურეს როდესაც აი მოსამართლე ზის რაღაც აბსურდულ თემაზე ხა გუშინ კი დღეს იყო მზია ამაღლობელის პროცესი ხო და რეები ვისმინეთ იქა რომ და ადამიანი რომელიც გამოდის და თავის პროფესიულ მოსაზრებას ამბობს შიშის გარეშე გმირად ფაქტიურად აი ეს ექსპერტის გამოვიდა ის ჩვენ თვალში უკვე გმირია იმიტომ რომ იმ დონეზე დაიყვანეს ეს სრუჩვენებები რომ ადამიანები ვერ იხსენებენ რომელი ხელი ქონდა დაზიანებული ერთი და იგივე დაზიანებით შეიძლება ორ საქმეში არიან და ამას მოსამართლე იქ უყურებს და აი ამ ფარსში მონაწილეობს და მე რაც თავარია ამ საშინელ გადაწყვეტილებებს იღებს და ამაზეა ლაპარაკი რომ ჩვენ საერთოდ მოგვიშალეს ინსტიტუციები მაგრამ საბოლოო ჯამში კრონოსმაც რაც ამოახინეს უკან ეს გადაყოლებული შვილები ხომ ერთი ის იქნება დასამატებელი ჩვენ როდესაც ვამბობთ რომ ეს უნდა გაგრძელდეს პარალელურად ეს დროებითი ესე იგი პროგრამა რო იყო კი ბატონო ანუ პირველი წელი ხო მე პარალელურად ბაგაბაღები, საბავშვო ბაღები უნდა მოწესრიგდეს, აშენდეს არ არის არსად. ხო, შემდეგ ესე იგი სკოლების ინფრასტრუქტურა და მასწავლებლების კადრები უნდა იყოს მივლენილი. ამას არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება ეგრეთ წოდებული de facto და ახლა საიდანღაც მოიგონეს 93% და შემდეგ მასზე დაშენებით უკვე ჩვენ გვიქცევენ რომ აღარ არსებობს თურმე ბილინგური სწავლებებმა თანასწორთან არათანაბრობაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ. არათანაბრობამ შეაწუხა მეტი და სხვადასხვა გადაცემებში დავუბრუნდებით. მადლობა მინდა გითხრათ. გადაცემაში სტუმრობისთვის მე მგონი მნიშვნელოვან თემას შევეხეთ და
უყურადღებოთ არ უნდა დაგვრჩეს იმ პოლიტიკური პერიპეტიებისა თუ იმ უბედურებების პარალელურად რაც ეხა რეზო ასე ემოციურად და დასაბუთებულად საუბრობდა რომ ასეთ ცუდ რაღაცებსაც ან აკეთებენ ან აპირებენ რომ გააკეთონ ამიტომ გადავწყვიტეთ რომ დღეს პრაიმში ამ თემაზე გვესაუბრა გემშვიდობებით ჩვენ შეხვდებით ერთმანეთს კვირას დროებაში და კვირის ფორმულაში მადლობა რომ გვიყურებთ თავისუფლება პოლიტპატიმრებს რა თქმა უნდა მზიას თამბობთ